მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით. როგორც ხედავთ, ჩვენ სახეზე მზე გამოვიდა და ჩვენ დღეს ჩხოროწყუში წავალთ. ეხა მე ევას ვუკეთებ ფაფასო ვაჭამო. მე უნდა შევიდე და წყალი გადავიღლო. მე უნდა გაჩვენოთ მარიამმა რა მომიტანა, იმიტომ რომ ახლა თუ არ გაჩვენეთ, ვეღარ გაჩვენებთ საერთოდ. და მე ჩავალაგოთ და წავიდეთ. ყავა დავლიო მე. არ ვიცი, ტაიხემსოს ალბათ გუშინ შიოდა, ბერძენშვილის ლექციიდან მოვიდით გვიან. გულიც არ ქონდა და დაიძინა მშიერმა. ამიტომ დღეს დილას მაინც ხო უნდა შეჭამოს. ესე 12 საათისკენ წავალთ, ჩემი ვარაუდით. აი შემთხვევაში. ხო. აი ასეთი ამბებია, ასეთი სიტუაცია არის ჩემთან და ჩაქრთავთ ხოლმე და საქმის კურსში აუცილებლად მეყოლებით. მე საქმეს მირთულებს ის, რომ ჩემი ქალური დღეები მობრძანდა და მუცელი მткиვა სასტიკად. მე კიდე მგზავრობა ამბობსა ან სიამოვნოა. მარა რას ვიოთ? მაინდა მაინც ხა დაემთხვა. ყველა აღარ მექნება? ერთი კვირა არ მექნება? არა, მე მესამე დღე მაქვს ყველაზე ცუდი და ახლა ვერ დავეღოდები აქ სამი დღის გადავლას. ხო და აი ასე მოკლედ. ფაფა მომზადე და ხაშევანელებ და ვაჭრე. ძალიან კაია, ძალიან ძვე ვარ მივდივართ, იმიტომ რომ ბავშვი შეძლებს ნორმალურად გავიძებას, ჭამას და რავი. აბრალ ის ომარი გავკეთე რომ ბევრი მანქანები. ეხლა ბევრი მანქანები სადაც არ იქნება. ისე მოაკიდე კაი არა ისე არ ჩაუხეხე. ბავშვი არ მოუწამო გზაზე. ვაი კარა ყოფილი სულ ბავშვი ისეთი გაზი. ახსენ ალექსანდრე ბევრი ყარა შეკითხა სუხენ შეკეთებს და დამის ისა ბევრი ხო აფიქსა ხეი მე
მოკლედ ჩემო კარგებო, ეხლა რომ მოვედუყო ყავათვალე, მალე გვიწამიო. მაცვია მარიამის მოტანილი სპორტული არის ტერენოვასი, აი შესანიშნავია. ეს გავივლი და ალბათ დაინახავთ როგორია. ესე გამოიყოლა კიდევ ნახავთ სოფელში. ზედაც აქ და სპორტული ფოთლიკა ჩავიცი, რომელიც თითქოს ოფშიაც მაცვია. მაგრამ რა ვქნა ეხლა? ბოდიში ისეთ შემოწუწებია მოსწონს. წვიმა დაიწყო, როგორც ხედავ. ვეო, ჩეჭმელი გიყრია. აი მისაც აღჯერა ჩეჭმელი უყრია, ნახეთ. მთელი ჯამი უყრია. ხო, ეხა მოვადუა მე ყავას, იმიტომ რომ ყავის გარეშე უბრალოდ ვერ საქმეა. ესეთი მუცლის ქვედა მხარე იბა აიასე მქაჩავს. ეს სპორტული არის იდეალური, არის ესეთი თავისუფალი და აი ზედ გამოჭრილია გზისთვის. განახებს გუშინ მარიამმა რა მომიტანა, მიუხედავად იმისა გადარფენაზე ვარ, აუცილებლად უნდა განახოთ. ახლა შემოვიტან და განახით ვარ. ესე კოფე აი მე და კოფე შაქრით მაინც წვიმაში მოგვიწევს სიარული. ინგრევად ყოფ ფიქრობდი, ხმოვანი შეტყობინებები გაუგზავნოთ შემშვილებს და მოთხრა რომ მიყვარს მეთქი, იმიტომ რომ გზა ისეთი რამეა, თქო რომ ისა რა ქვია, შეიძლება ადამიანი ვერ სტაბილურობდეს. თქო ესე ой ვიღაცამ დაუბლოკე, აი ვიღაცა ეს რაღაცას წერს ამ ძიმე მარხვის პერიოდში. ნეტავი არც დაბრუნდებოდე იქიდან. ნეტავი მოხვდებოდე ამინ, ამინ, ამინ. მე თო ჩემთან ამინ სვავს რაღაცას. ამინს. და სავარაუდოდ კიდე დასული არა. როგორ წავიტიხე? გული განისკრა. ანუ არა იმიტომ რომ შემეშინდა მისი წეურის მე პირიქით ყოველთვის ვიცი წეულა ყოველთვის მაწყევარის და ამარა შემეშინდა იმისი ადამიანის გულში ეს არის და უფრო შემეშინდა რომ ფიქრა შეიძლება ეს არის ბავშვი ბავშვი რა მოზარდი. როგორ უნდა გაბრალოთ ეს ადამიანს? მოფოსი აკონცა ეს შემიყვარდა დაჭრა. ისაც ხო
მიკა მაინც პრიმაში რომ მივდივართ. აუ რა უკვე რა წე ხა 2 წეთი თუ ჩამოაგო და მაგას. 2 წეთი არა, გუშინდერი მეჩი წე. არაფერი საერთოდ. გუში 12 საათიდან დაიწყო. გუშინდერი თუ გუშინი ვარ, დღეს არა. აი ასე ჯერფასება, ასე ხალხნა და ჯამაათნა. Ну, а да уж, я да есть, ну, тоже. Вот. Вазатя. Да ведь сын. Терпеть я их лучше. Там же мы зарачиваем. Ника, перден шо из лекция? Ну, магас не будем скорблили на вам жить. Мео, гадзио, чем мне бит перден шо из лекция агартавали? Ну, гадзио, а Москва из гамзири дам, Чавчеват из гамзири дам, орсат нахавари мивди ее биде. Эпа. Он там и дахда, дайна не бит. ჩხოროწყუში ჩავიდოდი ამ დროში. გეოგრაფი, ანუ 5 საათში მიდის გაცი და ნახევარი გზაა, რასაც ვქვი. როგორ გავფაისენ ჩა? წვიმის დროს იჭედება ქალაქი. წვიმა, ანუ ეხა ცოტ-ცოტათი წვიმა ძამაც არ უჩვი. ერთი მოგოქმა რა ეგ ასე თქვა და მაგან ხელი არ უნდა შეიძლება მაინც საფრთხე მაინც იქნება ასეთი შეიძლება არ ყოფილიყო ინტერნეტი უნდა ვიყიდო არ დამავიწყეს სანამ ჩავალ კონდეს შავაცოთ ბოტები. უნდა წავუყოთ და გასასინჯოთ ხარ და უპატარავთ და გავხადეთ ტირი დაიწყო, მოეწონა. შეიძლება თბილი ჩასაფენები აქვს. და ეს თბილი ჩასაფენები სადაც აქვს მეტყვიას აქვს. ეგა პატარა, ის ამოუღე და ასე ცივია, მაგრამ მარიამმაც მოუტანა გუშინ ბოტები. მარა ის დიდი 26 ზომა. ამას ჯერ 22 აქვს ფეხი. მიამ რო გამოგზანა რა კაი მეხეც მე რაღაცები გამოგზანა. უმეტესობა ქონდა პატარა. რომელიც პატარა არ ქონდა ვიწრო ქონდა. ვასა სამი ზომა ისეთი კაი ზამთრის ბატინკი, ანუ აი თოვლის ფეხსაცმელია.
ფეხი ვერ ჩავაგმევი, ანუ აი ესე ვერ ჩავაყოფინე. არ ეტევა სიგარეტი შორე, სიგრძე ჩაეტევა. და 22 ზომა ეცვა უკვე ზაფხულიდან. მეუბნებოდნენ ჩემს ორი წლის ბავშვსაც შეაო ეგ ზომაო და ვიქრები ალბათ ამას დიდი ფეხი არ თქო, მაგრამ ისე 22. რა ვიცი. ეს არ არის პუა. ანუ ამინდია პუარი. აღარ წინზე რა. დავში ანუ რომ სტაიზმოს მაინც წვიმა არ იქნება. კაი. რაღაც არ იქნება. რაღაც არ იქნება. და დავდავე. მეც მინდა რომ გაემზადები ადამიანი. ვერ ხინდა. ვაპირებ გავაკეთო ტოსტები. ანუ პური, ყველი და გავტოსტო. არ წავიღო გზაში. საჭმელად. და სანამ არ ჩავალთ იქ არა. ეს აქციაში იყო და რა. აქ იყოს. ხო, აქ იყოს ხო დამჭირდება. ისე. არა, ესე ვას მიხეთ. და თურია. ვინ ვიტა ამას არ ნახეთ რა მომიტანა მარიამმა რა ლამაზია ქეფში და ასეთი წილო ხომ მომიტანა ასეთი ჭიქა რომელიც მე ძალიან მიყვარს ხო იცი თქვენ რა ეს ამფერ და ხომ მომიტანა ვარდისფერი ხენო შენთვის რა მომგეხა დანიშნულია ჭურჭელიო და მე თქვენი ამდვილად და ისე მომეწონა ეს ოთხკუთხედთებში და ვაფშე მეკეტება ჩემი სისუსტეა შეიძლება იყოს ბოლო პერიოდის მართალია არ მაქვს მაგრამ სულ მინდოდა უშენის ისე ამონა პრეზენშის ლექცია და მოვიდა იმისა რომ ისე ორ საათ ნახევარ სასუქში ვიყავით და პიკა ზუზუნებდა მე სიმის კიდეც მისი მეც მიზუზუნავდი საქმე რომ წამეყვანა ჩემი ინტერესების სფერო სადაც არ არის და ორ საათ ნახევარი მარტო გზაში ვყავი მინის მე დავტოვებ ათ საპამპერს მაგრამ შენ ამას ჩაიცნეო აბა სხვაგზა არ მაგ შეიძლება არ იმან მე არ ვიცი. ახალი მოდა არ გიგავას. არ ჩიშეთი. ვაშლი. თერმან ვანდა. მარტვი და ესა. ვაშლი მარტვი და მოცვიარი ეს. მოცვი. ვაშლი მარწყვი და მოცვიარი ეს. ვაშლი ეს არის ვაშლი. და მეტი არ ვიცი და. ბონი შაქრის გარეშეა ხან. გოჩაწერი. გერმანულადაც წერე და რამდენსაც ხვდები.
და აი ასე აბა გასი ჩართო დუხოვკად თმებში რატო შეიძლება რაღაცა მე საგეთებია დილამ შვიდობისა. ყველას დილამ შვიდობისა. ეხა მე წავალგადავდებ მარიამმა რა მომიტანა და მე უკვე ჩალაგება წასვლის ამბავი. ძანაცნობი გავწელა ხო? მომიდი. დრო მომიდის უკანა ბრუნდება. თანე ჩანსი ამაკ რო გაჩვენოთ, ასე გაჩვენებთ ეს არის ზამთრის ბაჭები. აი ეს რომელსაც ზედა აქ ზედა ჩავდე. აი ეს ჯინსის შარვალი, ეს ცოტა ჯერ დიდია. აი ეს შარვალი და ზედა ესეც დიდია ახლა ჯერ. ნახეთ რა საყვარელი ჯინსის შარვალია პროსტა. აი ამებით. ზედა ამიანი. ძალიან საკაიფო. აი ეს და ამას აქ ზედა ეს ჩავდე. ასე ეს სქელი სქელი. ეს კიდე ძალიან კაი ეს სამთრის ნახეთ. თლიანი. ესეთი. და აი ესენი კიდე რომელიც არის თითის ომაჯერ 8 წერია 26 რატომ ახსოვდა. მოკლედ ასეთ ჯერ დიდი აქვს აი ესენია და შენ რაღაცები ას ჩაულაგე. იმას გაჩვენებს კიდევ გზაში. პლუს იყოს სათამაშოები. სათამაშოების მიგვაქვს ნაწილი, იმასაც გაჩვენებთ და იქ რო ჩავიტანთ ზედები და შარვალი და რაღაცები ასე ჩავდე, იმასაც გაჩვენებთ.